წმინდა მღვდელმთავარი ბასილი დიდი ასეთ რამეს ამბობს. ადამიანიო გავსო თვალსო. თვალს გავსო. თვალი ვერ ხედავს საკუთარ თავს. რატო ადარებს ეხლა ეს დიდი მღვდელმთავარი ადამიანს თვალს? ჩვენ სხვებს ვხედავთ, სხვების ნაკლს ვხედავთ. ჩვენსას ვერა და პატრიარქი ნახეთ როგორ ამბობს ჩვენი უძვირფასესი პატრიარქი, რომ უფრო ადვილია შენი ცოდვა დაინახო სხვაში, ვიდრე საკუთარ თავში. აი დაინახე, რომ დავუშვათ ვიღაცა დაბღვერილი დაინახე, იმიტომ რომ და ფიქრობ, რომ ეტყობა ამას ეხლა შეშურდა. რატო იფიქრებ ამას, თუ შენ შურიანი არ ხარ? ვიღაც იფიქრებს, ეტყობა ეს ეხლა გაბრაზებულია ვიღაცაზე. მრისხანე ესე იფიქრებს. აი მაგალითად ერთი ესეთ ამბავს ყვებიან ხოლმე. შუა ღამეა მოკლედ და სახლის აივანზე სამი ადამიანი დგას. და დაინახეს ერთი მგზავრი მიდის. შუა ღამეა, ვთქვათ პირობითად 2 საათია, 3 საათი. ერთი ამბობს, რომ ესო ეტყობაო მოსაპარად მიდის, რადგან ღამეა. მეორე ამბობს, რომ რაღაცა უწმიდური საქმისთვის მიდის. მესამე ამბობს, შეიძლება ვიღაცა გაჭირებული ეგულება და ამ შუაღამისას ადგა გაიჭირვა და იმის დასახმარებლად მიდის. არადა ის მგზავრი მხოლოდ ერთი საქმისთვის მიდიოდა. და რაშია საქმე? ვინც როგორი იყო, ის იფიქრა სხვაზე.